ძაღლი ყებდა, ყებდა, ყებდა ჩიტების ხმას ბღალავდა, თავს ოდნავ არ იკავებდა, არც იბრაზეს მალავდა, პროსტა ძაღლი დიდხანს ყებდა, ყებდა, ყებდა რაღაცას, გზაც დაყეფა, ხეც დაყეფა, კატის სუნიც სადღაცას, ჭერმის გარგლის ვაშლის კვიტებს ძაღლი დილით ყეფით გაშლის, ყებდა წინწკლებს ბებოს თავს შლის, ყებდა ფანჯრებს ფართოდ გაშლის, ძაღლი უსაშველოდ ყებდა, რაღაც სიტყვებს შორის დებდა, ძაღლი საყეფ არც ეძებდა, ძაღლი გზებზე ზოლებს ყებდა, ძაღლი თავის სოროებში ყეფის ექოს ავრცელებდა, ძაღლი საყეფ არ იოგებს, ყეფა ყეფით აცხელებდა, არ მაძინებს, არ მასვენებს, ყურებს მისი ყეფა ესმა, არ აძინებს, არ ასვენებს ჩემი კარის მეზობელსაც, მაგრამ უცბად საიდანღაც მეორე ძაღლიც აყეფდა, აყვა ძაღლი ძაღლის ყეფას, იგრძელებენ ყეფით კეპას, მეორე ძაღლის წვრილი ხმა პირველისას არ ჩამორჩა, ამან ისინი გაყეფა, რაც პირველის ხმას გამორჩა. ყეფავს მაღაზიის ბოთლებს, პომიდორებს, სალათის ფოთლებს, ვიტრინებთან ახლოს მიდის ზედა დორბლებს, ზედა ორთქლებს, ყეფავს მეეზოვის ცოცხლებს, უყეფს მტვრებს და უყეფს ცოცხლებს, მისი ყეფა ცოცხლად მოკლავს, მტვრებს კი ვეღარ გააცოცხლებს და ამ ორი ძაღლის ყეფა ცუდი მოსასმენი ხდება, კაცრია ტონალობა უნისონშიც კი არ ჯდება, აქეთ იქიდან ორი ხმა ერთმანეთს რომ ეხეთქება, მიღებული სიმახინჯე არე-მარეში ვრცელდება, ერთი მიწაზე დაწובה, ყეფა ყეფით გაგორდება, ეს მეორე წვრილხმიანი დრო და დრო ორ ფეხზე დგება, იფხაჭნება, იკაწრება, უნაიროდ იკლაკნება, წამით უცბად გაჩერდება, ტილის ჭამის გამოჯდება, ვიცი ტილი მიკავ კმენს, რომ ძილში მეხმარება, თავგანწირვით უანგარო ტილი გმირულად რომ კვდება, ეს კავწკავი აზრზენი იმ წუთასვე გაგრძელდება, ყურის ბარაბანის კდება, დაძინება გაზნელდება და უცბად ამ დედამოტყნულს მესამე ძაღლიც აჰყვება.